გამარჯობა. ეთერშია გადაცემა აფხაზეთი გიორგი კინწურაშვილთან ერთად. დღევანდელ გადაცემაში ნახავთ. 28 წელი სოხუმის დაცემიდან 27 სექტემბერი ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული თარიღი საქართველოს უახლეს ისტორიაში. საქართველოს პრემიერ-მინისტრის მთავარი გზავნილები გაეროს ტრიბუნიდან. რუბრიკაში სამი თაობა წერედიანების ცნობილ ოჯახს შეხვდებით. 27 სექტემბერს მართლმადიდებლური სამყარო ჯვართამაღლების დღესასწაულს აღნიშნავს. ამავდროულად ეს დღე საქართველოს უახლეს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული და მძიმე თარიღია. 28 წლის წინ 27 სექტემბერს სოხუმი დაეცა. აფხაზეთის ომი, რომელიც 13 თვე და 13 დღე გაგრძელდა, 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით დასრულდა. აფხაზეთის კონფლიქტმა დაუზუსტებელი ინფორმაციით 10,000-მდე ადამიანი შეიწირა. აფხაზეთი დროებით მოწყვიტა დანარჩენ საქართველოს და 300,000-ზე მეტი ადამიანი კი საკუთარ ქვეყანაში დევნილად აქცია. დევნილთა ღირსეული და უპირობო დაბრუნების შესახებ საერთაშორისო ორგანიზაციების არაერთი მოწოდებისა და გაეროს ორგანიზაციის მიერ არაერთგზის მიღებული რეზოლუციისა საკითხი დღემდე მოუგვარებელია. უფრო მეტიც, რუსეთი არასრულებს საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე ნაკისრ ვალდებულებებს და მისთვის ჩვეული ხერხებით აგრძელებს უკანონო ქმედებებს აფხაზეთის ტერიტორიაზე. საოკუპაციო რეჟიმი ადგილობრივ მაცხოვრებლებს ელემენტარულ ფუნდამენტურ უფლებებს ართმევს. დევნილი საზოგადოებისთვის კი 27 სექტემბერი ქვეყნის ერთიანობისთვის დაღუპული მამულიშვილების პატივმიგებისა და უსასრულო მოლოდინის დღედ იქცა. ყველა ჩვენგანმა შეიძლება დავივიწყოთ პირადი ტრაგედია, მაგრამ არ უნდა დავივიწყოთ ჩვენი ქვეყნის ტრაგედია. ჩვენი თაობის ვალია, ჩვენმა შემდეგმა და ყველა თაობამ საქართველოში იცოდეს, რომ საქართველოს ტერიტორიები არის ოკუპირებული. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ყველა თაობამ. რა დროც არ უნდა გავიდეს, უნდა იბრძოლოს და არ შეეგუოს ოკუპაციას. ეს არის მთელი საზოგადოების ვალდებულება. დღეს მე ქეთს ვიხრი ჩვენი გმირების და ყველა იმ მოქალაქის წინაშე, რომელთა ღვაწლი, გაწეული ქვეყნის ერთიანობისთვის ყოველთვის გვემახსოვრება. ჩვენ ყველამ ერთად, სწორედ ჩვენი გმირების ქვეყნისთვის თავგანწირვის სულისკვეთებით, დაუღალავი შრომით და გაძლიერებული ძალისხმევით უნდა გავაგრძელოთ სამშვიდობო პროცესის განხორციელება, რათა მივაღწიოთ ჩვენი ხალხის გაერთიანებას, აფხაზთა და ქართველთა კეთილდღეობას საერთოდ ძლიერ და ევროპულ სახელმწიფოში. 27 სექტემბერი ნამდვილად ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღე არის ჩვენ თანამედროვე ისტორიაში. ძალიან რთულია და მძიმეა ამ დღეზე საუბარი 28 წლის შემდგომ. მაგრამ მიუხედავად ამისა, მე მჯერა, რომ ჩვენ აფხაზეთის საზოგადოებამ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ მთავრობის ჩართულობით, საერთაშორისო ორგანიზაციების და პარტნიორების მონაწილეობით წარმატებულად განვახორციელებთ ჩვენ სამშვიდობო პოლიტიკას. დღეს ჩვენ მივაგებთ პატივს ჩვენ ყველა იმ სამოქალაქო და სამხედრო პირს, ვინც თავის შესწირა საქართველოს მთლიანობას და თავისუფლებისთვის ბრძოლას. შულის არტავას და მისი მეგობრების ფენომენი სულ სხვა არის. ეს ის ხალხია, რომელიც იბრძოდნენ იმისათვის, რომ ქართულ-აფხაზური ურთიერთობა ამ ჩიხში არ შესულიყო, მაგრამ საუბედროდ ეს ის პროცესია,
რომელიც ვერ დაარიმართებოდა შიგნიდან, არამედ იმართებოდა გარედან. ამიტომ ვერ გაუძლო ვერც ერთმა მათგანმა და აი დღეს დავდივართ სასაფლაოზე და პატივს მივაგებთ მათსოვნას. მადლობა ბატონ ჟულის, რომ მოგცა საოცარი მაგალითი ერთგულებისა, თავდადებისა, ურთიერთმწევებისა. მე ბედნიერი ადამიანი ვარ, რომ მასთან მუშაობდი, ხედავდი, როგორ საქმიანობდა, როგორ ზრუნავდა ახალგაზრდა კადრებზე და საერთოდ როგორ უყურებდა სახელმწიფოებრივი მოწყობის საკითხებს. როდესაც აი ამ 28 წლის გასვლის მიუხედავად, ამდენი ხალხი მაინც მოდის. ყოველგვარი შეკრების, ყოველგვარი დარეკვის გარეშე, მე მგონი, რომ ეს არის ამ ადამიანის ის ეროვნული გმირი, რა თქმა უნდა, არის. ის ახალხო გმირია, მაგრამ ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ბოლოს სიტყვებს, რომ მე აქედან არ წავალ, რომ ეს აფხაზეთია და ბოლომდე ვიქნები აქ და დარჩა, მე მგონი, რომ ეს არის ყველაზე მთავარი. ჟიული შეეწირა იმავე მიზეზს, რის გამოც ჩვენ აფხაზეთი დავკარგეთ. თუ ვინმე არ უნდა მოეკლათ აფხაზეთში, არ უნდა მოეკლათ აფხაზებს ჟიული. მაგრამ ტერმა რატომ მოკლა? ესე იგი აფხაზი მტერი არ არის. ტერმა მოკლა იმიტომ, რომ მსხვერპლი უნდა ყოფილიყო, რაც შეიძლება მტკივნეული და დიდი და მათ შორის უცოდველი ხალხი უნდა მომგდარიყო, ბევრი რომ ჩვენ ეს 28 წელიწადი არ შევრიგებულიყავით. აფხაზეთი არ დაკარგულა, არც სამუდამოდ დაკარგულა, რადგან დღეს ჩვენ დგავართ ჟიულის საფლავთან. Mr. President, ყველას მოგმართავთ თხოვნით. დავასრულოთ რუსეთის მიერ საქართველოს სუვერენული მიწების უკანონო ოკუპაცია. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა გაეროს 76-მე სესიაზე სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. პრემიერ-მინისტრმა გაეროს ტრიბუნიდან კიდევ ერთხელ შეახსენა საერთაშორისო თანამეგობრობას, რომ საქართველოს ტერიტორიების 20% ოკუპირებულია რუსეთის მიერ. ადამიანებს არ ეძლევათ ელემენტარული ფუნდამენტური უფლებების განხორციელება. საოკუპაციო რეჟიმმა ოკუპირებულ ტერიტორიაზე მაცხოვრებლებს მშობლიურ ენაზე სწავლაც კი აუკრძალა. როგორც მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, რუსეთს არამხოლოდ საქართველოს ტერიტორიის 20% აქვს ოკუპირებული, არამედ აქტიურად ცდილობს გამოუთხაროს ძირი ქვეყნის ევროპულ და ევროატლანტიკურ ოჯახში გაწევრიანების ეროვნულ მისწრაფებებს. გაეროს უმაღლესი ტრიბუნიდან პრემიერმა საერთაშორისო თანამეგობრობას კონკრეტული ნაბიჯების გადადგმისაკენაც მოუწოდა. ერთ-ერთი მთავარი საკითხი, რაზეც ირაკლი ღარიბაშვილმა ასევე აქცენტი გააკეთა, ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკურ სტრუქტურებში სწრაფვაა. პრემიერმა მკაფიოდ განმარტა, რომ დასავლური ოჯახის წევრობისკენ მიმავალ რთულ, მაგრამ უალტერნატივო გზაზე მეგობარი დასავლეთის მხარდაჭერა უმნიშვნელოვანესია. რუბრიკაში სამი თაობა წერედიანების ოჯახს გაგაცნობთ. ახალი პროექტის მიზანია აფხაზეთის მკვიდრი სამი თაობის წარმოჩენა, მათი ისტორიების მაგალითზე წარსულის გაცოცხლება და აფხაზეთთან დაკავშირებული ისტორიული მეხსიერების შენარჩუნება. ჭუნდილი ერთი შეხედეთ სვანური კოშკის სიმბოლო. ეს განსაკუთრებული მასალისგან არის, ხის მასალისგან დამზადებული. მხოლოდ იქ იშოვება კოდორის ხეობაში. ეს მამაჩემის ჩოფე წერედიანის გაკეთებული ჭუნდილია, რომელსაც ჩემი სიცოცხლის ბოლო წუთამდე შევინახავ ალბათ.
მე ვარ ნუგზარ ჩოფესძე წერედიანი. დაბადებული 1957 წლის 5 დეკემბერს. ისე საბუთებში 28 დეკემბერი მეწერა და მე მამაჩემმა თქვა, რომ 28 დეკემბერი როგორ გიწერია, მთელი ცხოვრება მაგით ვამაყობდი, რომ სტალინური კონსტიტუციის დღეს დაიბადეო. ეხლა ყველაზე უცნაური რა არის, ეს ჩვენი სოფელი პტიში, სადაც მე ვარ დაბადებული, გულრიფშის რაიონს ეკუთვნის ესა, კოდორის ხეობაში, რა თქმა უნდა, ოღონდ ჩხალთიდან რომ შევხვევთ მარუხის მხარეს მიმავალ გზაზეა ეს სოფელი. ძალიან ისეთი რო არავინ არ იცის თითქმის ამ ქვეყანაზე, ისეთი სოფელია და გრამატიკაში მისაღებ გამოცდებზე კარგად რომ უპასუხე პროფესორ მეგრელიშვილს, განცვიფრებული დარჩა, სად დაამთავრეო და სოფელი პტიშია მეთქი კოდორის რაიონში და ესე გაასავსავა ხელები რა. ბავშვობა ძალიან ისეთი მასში გავატარე გლეხურ ვითარებაში რა და ფეხით დავდიოდით სკოლაში არანაკლებ 3 კილომეტრი და აღმართ ბილიკებზე და ყველაზე ძნელი ზამთარში იყო, როცა თოვლი აქამდე იყო და წინ მივდიოდით უფროსები და პატარები მივყავდა ასე უკან სკოლამდე. 63-ში მიწისძვრა იყო და დაგვენგრა სახლები ყველაფერი და გადმოვედით სოფელ მერხეულში, სოხუმიდან 18 კილომეტრში იყო ეს სოფელი. ულამაზესი სოფელია სხვა შორის მერხეული. ეხლა რა არის აღარ ვიცი ომის მერე. გადმოვედით იქა და მაშინ მომიწია სკოლა-ინტერნატში სწავლის გაგრძელება, დრანდის სკოლა-ინტერნატში. გავეშურე თეატრალური ინსტიტუტისკენ, რომელიც მანამდე მქონდა აჩვენებული და იქ პატარა დადგმებში ვღებულობდი მონაწილეობას, სიმღერისა და ცეკვის ანსამბლი ყავდა სკოლაში, სულ პირველები ვიყავით ოლიმპიადებზე და წამოვედი მერე და იღებლად დიდი კორიფე ხორავას ერთმა სიტყვამ განაპირობა გამზრდელის ნაწყვეტი ბოლო ტაეპი ფინალი რო წავიკითხე, გადახედა კომისიის წევრებს, წინიჯდა თვითონ. მე ხაროში მალჩიკ გადაწყდა და ჩამრიცხეს დავამთავრე ინსტიტუტი და წავედი ჩემს მშობლიურ სოხუმში. თავიდან ყოფილა საწყის ეტაპზე 5 დასი: ბერძნული, სომხური, რუსული, აფხაზური და ქართული. აფხაზი მსახიობები, დამწყები მსახიობები და ხვწოვანიც ბევრი კარგი მსახიობი იყო იქა. თავიდან ქართულ სპექტაკლებში სერგო ჭელიძის აყვავების ხანას ეძახდნენ იმ მაშინდელ ხანას. ძალიან მაგარი სპექტაკლები ქონიათ და აფხაზებიც იქ მონაწილეობდნენ. ფაქტიურად ერთად იყვნენ რა, ერთ სპექტაკლებში. ქართველებიც აფხაზურ სპექტაკლში იყვნენ. ძალიან დიდი სიყვარული გქონდა, ძალიან კაი ურთიერთობა გქონდა. აფხაზი და ქართველი სხვადასხვა თუ იყო და როდესმე ამას მოვესწრებოდი, რომ ჩვენ ერთმანეთის საწინააღმდეგო რამე გვექნებოდა, ეს ჩემთვის დღემდე წარმოუდგენელია. ისეთი ჭირი, ხინი, ყველაფერი ერთად გქონდა. განცვიფრებული იყვნენ, ისე მღეროდი აფხაზურად მე. ნებისმიერ სიმღერას ავყვებოდი და დაუწყებდი და სად ისწავლე. სად ვისწავლე? აი პატარა ამხელა რო ვიყავი, სულ ციცქნა. აცგარაში რომ ჟავეწყლები გვაქვს კოდორის ხეობაში. იქ ზაფხულში ხალხი დადიოდა, კარვებში ცხოვრობდნენ, მაგრამ კარგი დრო იყო, ცეკვა თამაში, ერთად ყველა აფხაზები თავის ცეკვით, სიმღერებით და რას არ ვისწავლედი იქ და ერთიანი ვიყავით. ერთ დილით მოვდივარ თეატრში და აბრას ჩვენსას, რომელსაც ეწერა სოხუმის სახელმწიფო დრამატული თეატრი. და იქ აფხაზური და ქართული არ იყო ხაზგასმული და ამას აწერია სოხუმის ჭანბას სახელობის აფხაზური თეატრი. აფხაზური თეატრი და ქართული უკვე ანულირებული იქნა. მე რა წყინთო იძახდი, როგორ ავწევს არ ვარსებობთო და საწყენი არ არისო. აგერ ცეკაში ჩამოვედით დელეგაცია, იქით ჩამოვიდა ვიქტორია სირაძე,
მე ჩამოსულა აქ და ასე ამბობენ თქვაო რომ კარგად არიან ერთმანეთთან, კარგად ეწყობიან და აღარ ვეწყობოდით. ამან განაპირობა გაყოფა. რა გამოვიდა კარგი გაყოფიდან? კი ერთმანეთის ზრდილობისთვის დავდიოდით ერთმანეთის სპექტაკლებზე. კარგია ეგა. კავთარაძის დროს დაიდგა აფხაზური პიესები, მოდიოდნენ ჩვენს პრემიერებს ესწრებოდნენ, ჩვენც ასევე, მაგრამ სამწუხაროდ ის აღარ იყო, რაც ადრე იყო. როცა ჩვენ გავიყავით, ვითომ საკონცერტო დარბაზისთვის შენობა რო შენდებოდა, ის ხომ მოგცეს ჩვენ. ქართულმა სახელმწიფო დრამატულმა თეატრმა ახალ მოსახლეობა იზეიმა. პირველი მათი მიმლოცველი აფხაზეთის სახელმწიფო დრამატული თეატრის დასი გახდა. ის დიდი თეატრი და კარგი თეატრი, რომელიც ალბათ საქართველოში ერთ-ერთი საუკეთესო, იქ დარჩნენ თვითონ. გავსიო მე გაიყო ჩვენი გზები. სახელმწიფო ანსამბლი ჩამოყალიბებული იყო ისევ არ მიწყინონ ვისაც უნდა ქართველების ჩამოყალიბებულია. ყველაზე საუკეთესო დიდი ქორეოგრაფები და ლოტვარები, კიცი გეგეჭკორი და საუკეთესო ანსამბლისა ნოკო ხურცია. ვიღარ არის იქ ნამუშევარი და შეიქმნა დიდი ანსამბლი, სადაც ნელ-ნელა უკვე კარგი ხმები აფხაზებიდანაც მოიწვიეს. ოღონდ იყო აფხაზეთის სახელმწიფო სიმღერისა და ცეკვის ანსამბლი, დიდი დონის ანსამბლი. მე ნელ-ნელა აი ესე როგორც ჩვენთან ასევე იქაც შემცირდა ქართველების რაოდენობა, შემცირდა და ბოლოს ერთი კაციც აღარ იყო ქართველი. ახლა ამის საპირისპიროდ ჩვენ მოვინდომეთ რომ ქართული აფხაზეთის სახელმწიფო ანსამბლი ჩამოყალიბებულიყო და სათავეში ჩაუყენეთ ვეზდენ ოყუჯავა, ნიჭიერი ლოტვარი, კარგი პიროვნება. კვეხნით შემიძლია ვთქვა რომ როცა ეს გადაწყდა რომ ქართული ანსამბლი შევქმნათ, 4 კაცმა მოვიყარეთ თავიდან თავი. აი ამ 4-ეულში ვიყავი მე ანსამბლის ჩამოყალიბების. მერე ვიპოვეთ ტალანტები, ნელ-ნელა შემოვიკრიბეთ და არც ისე უბრალოდ ანსამბლი იყო, კარგი ანსამბლი იყო. ჩვენმა ანსამბლმა საზღვარგარეთის ბევრი ქვეყნები მოიარა და ძალიან წარმატებით ეს 35 წელი მაინც ხელფასიანად მოღვაწეობდნენ იმ ანსამბლში. ვატყობდი ჩემ თავს რომ მეტი შემეძლო. იმ დროს გამოგვიშვეს ჩვენ და მოიყვანეს ახალგაზრდები. კი, ახლაც კარგად არიან. აი ლევან ღვინჯილია უდგას სათავეში და როცა კი დავსწრებოდ, მაყოფილი ვარ და ყველაფერი კარგად არის. იმედიანად უნდა ვიყვეთ და უნდა დაუჯეროთ ჩვენს გენიალურ პოეტს ოთარ ჭილაძეს. აი რა სიტყვებით მოძღვრავს და მე მიმაჩნია რომ აბსოლუტურად სწორია ეს სიტყვები. და სანამ ხრებზე მემსხრევა წვიმა გზები ნაბიჯებს სანამ მithვლიან მე დაკარგულად ვერ ჩავთვლი იმას რაც შემინებით არ დამithმია. ნუ აი ლამაზი ბავშვობის სიზმარი რა, აი ეგ არის ოხონი. სამწუხაროდ, იმიტომ რომ იმ პერიოდში ახლა ვერ მოვასწარი მე დაუშვათ იმ სიყმაწვილეში მეგობრების შეძენა. ძალიან პატარა ვიყავი, როცა იმ აფხაზ ბავშვებთან მქონდა ურთიერთობა, მშვიდობის გამზირზე ცხოვრობდით. მახსოვს, სახეები მახსოვს, სახელებიც მახსოვს, მაგრამ აი
ალბათ რა ვიცი, ვერც ვიცნობ იმ ადამიანებს. სამწუხაროდ ეგრეა. არა და რაღაც ბავშვი აი ეს პატარა რაღაც ფეხი ერთად ავიდგით, ლაპარაკი ერთ ენაზე დავიწყეთ, როგორც რუსულად, სომხურად, აფხაზურად. უკვე რაღაცა ინტერნაციონალური ქალაქი იყო რა. თბილისს გავდა მაგითი სოხუმი, იმიტომ რომ აღრეული იყო ერთმანეთში და კაცშვილი არ არჩევდა იქ ვინ და როგორ იყო. ჩემ ბავშვობაში ეგ მე რატომღაც აი ძალიან მიკვირდა რა უნდათ ერთმანეთისგან ამ ადამიანებს. მაგრამ ნუ ეხლა გარემო იყო იქ, სხვა გარემო იყო, სხვა ჰაერი იყო, სხვა სუნთქვა იყო რაღაცა. ჩავდიოდით ხოლმე ის მახსოვს, რომ აი აბსოლუტურად რაღაცა უცებ რომ მოხდე ისეთ გარემოში, რომელიც შენთვის ყველანაირად დადებითია. სანატრელია და სულ რო გენატრება და გესიზმრება. ეს აუცილებლად მოხდება, გარდაუვალია, რომ არ მოხდეს. ეხლა ჩვენ შეიძლება წარმოუდგენლად მიგვაჩნია, მაგრამ იყო დრო, როცა გერმანიის გაერთიანება წარმოუდგენლად მიაჩნდა ხალხს. ხო, ორივე ერთად. აფხაზეთი უნდა დავიბრუნოთ, იმიტომ რომ აფხაზებსაც არ ეკუთვნის, ხო? დროშა რო ფრიალებს იქ აფხაზური, ეგ ბევრს არაფერს არ ნიშნავს. დღევანდელი ოკუპირებული საქართველოს ტერიტორია. მე მგონია, რომ აფხაზების დაბრუნებას არაფერი არ ჭირდება, იმიტომ რომ ჩვენ გამოცდილებამ გვანახა, რომ რქებით, ჭიდაობით, ტანკებით და ამით, ნუ 2 დღის საქმე კეთდება, 3 დღის საქმე კეთდება, იმას დიდი პერსპექტივა არ აქვს. სოხუმის თეატრი არის ჩემი, რა ვიცი, ჩემთვის არის მოვალეობა. როგორც ქართველი, აფხაზეთიდან წამოსული ადამიანის მოვალეობა, იმიტომ რომ სოხუმის თეატრი ყოველთვის იყო ქართული სიტყვის კერა აფხაზეთში და მეორე თეატრი არა, ეს არის მიხეილ თუმანიშვილის დაფუძნებული თეატრი, სადაც როგორც მსახიობი ძალიან დიდ გამოცდილებას ვიძენ. იმიტომ რომ ის არ არის მარტო თეატრი, ის არის ლაბორატორია, იქ მიდის მუშაობა, კვლევა და ასე შემდეგ, ბევრი რაღაცეების ექსპერიმენტები და ასე შემდეგ. საიდანაც გააქვს განვითარების საშუალება. Я очень извиняюсь, князь. თქვენ როგორ გაგსარჯეთ, მე იქით უნდა ხლებოდით. ამ ხელა გზაზე გაწვალეთ. პირდაპირ სიტყვებს ვერ პოულობ თავის გასამართლებლად. შო. ნახე. აი ეს არის ჩემი კუთხე, მეტნაკლებად ესე განათებული. პატივცემული ნიკოლოზ წერედიანი. რაღაც მოხდა ჩემს ცხოვრებაში, სულ მინდოდა რომ რაღაცა მეთხრიბნავა რა. ერთმა მეგობარმა შემთხვევით რაღაცა საღებავები და ისინი იპოვა ჯრაში, რომელიც უნდა გადაეყარა და არ გადავაყრევინა და წავიღე სახლში. ამ პანდემიამ მომცა მაგის საშუალება და სახლში ჯდომა მომცა იმის საშუალება, რომ რაღაცა გამეკეთებინა. დავიწყე ხატვა ეხლა მე ვიყავი მარტო, ხო? და რაღაცეები მე ვთვლი რომ რაღაცეები გამომივიდა. აი, ცისკრის ვარსკვლავი და რაღაც წმინდანთა სახეები, რომელიც ისე არ ჩანს თითქოს.
იყო პირველი ნახატი, რაც დავხატე. ესეც სახლი წარმომიდგენია, რომ ბაბუჩემი აფხაზეთში რო ცხოვრობდა, ესეც სახლი ქონდა. ამ სახლს აქვს ძალიან ლამაზი ხედი უკან მთების და ძალიან მაღლა დგას. იდგა მთის ძირში და იქ მთები იყო. სინამდვილეში ერთია უბრალოდ მაღლა დგას. ძალიან ლამაზია. ეს არის დიდი ბამბუა, სადაც ცხოვრობდა ადრე სვანეთში. კიდე არის ეს დეტალებით ვცხადე უფრო აი აქ, მაგრამ არ გამომივიდა ისეც როგორც წარმოვიდგენ. ამით ჩვენი დღევანდელი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. კარგად ბრძანდებოდეთ.